ერა, რომელშიც ახლა ვიმყოფებით და განსაკუთრებით ევროკავშირის პროექტები ჩვენს რეგიონში. ქართული პროდუქციისთვის აქამდე წარმოუდგენელი სიმაღლეების დაპყრობის შესაძლებლობებს იძლევა. Ჩვენც ერთ-ერთი ასეთი შემთხვევის ახლოს გასაცნობად, სწორედ მათვე სტუმრეთ, ვინც ქართული პროდუქციის რენესანსი დაარსების დღიდან, ანუ ამ ნატვრის რეალიზაციამდე ჯერ კიდევ 5 წლით ადრე დაანონსა. ჩვენი კომპანიის განვითარებაზე რომ მეკითხებიან, პირველ რიგში რასაც ხაზს უსვამ, არის ჩვენი დასახული მიზნებისადმი სწრაფვა და შეუვალი წმენა. და ეს მიდგომა დიახ ჩვენს სახელწოდებაშიც მაქსიმალურად დავსახეთ. მაგრამ უნდა ვაღიარო, რომ მასშტაბი, რომელსაც ახლა ჩვენ ვიპყრობთ, თავდაპირველად ჩვენაირი ოპტიმისტებისთვისაც კი საკმაოდ რთულად წარმოსადგენი იყო. უკომპრომისობა პროდუქტის ხარისთან მიმართებაში და შესაბამის მომწოდებლებთან განსაკუთრებული ურთიერთობები იყო ის, რაც განვითარების გზაზე წლების განმავლობაში წინ მიგვიწოდა. Ამის ნართელი მაგალითია ისიც, რომ როდესაც 2018 წელს ჩვენ ITC-ის პროექტში ჩავერთეთ, უკვე ვიყავით ექსპორტიორები. მაგრამ იმასაც მშვენივრად ვაცნობიერებდით, რა გვაკლდა. ეს იყო მარკეტინგული აქტივობები და წვდომა მსოფლიოს უდიდეს კლიენტებზე. აი აქ კი პროგრამა აღმოსავლეთის პარტნიორობა მზაობა ვაჭრობისთვის ჩვენთვის იდეალური ტრამპლინი გამოდგა. გაგვიმართეს ბრენდის პარამეტრები, ჩვენთან ყავდა გლობალური დისტრიბუტორები და მივიღეთ უდიდესი გამოცდილება მსოფლიო სტანდარტების დასაკმაყოფილებლად. დღეს 35-ზე მეტ ქვეყანაში 1700 ტონა თხილი გაგვაქვს და ეს ჯერ კიდევ დასაწყისია. და პრინციპში გასავლო გზაზეც იგივე მაქვს სათქმელი, რაც განვიცდით. საკმარისი წმენით და შრომით ყველაფერი მიიღწევა. და კონკრეტული მიზნისთვის რა საკმარისი, ამის ძიებაში არ უნდა დავნებო. უბრალოდ ეგაა მთელი ამბავი. ტრადიციულ შეკითხვაზე, რას ურჩევდით სხვა მწარმოებლებს? ქართული პროდუქტის რენესანსის დამფუძნებლებმა თქვეს, რომ თუ ყოველთვის, როდესაც რაიმე დიდ მიზანს მიაღწევ, ჩათვლი, რომ ეს მხოლოდ დასაწყისია, მართლაც ასე იქნება.